სალამი. მოგესალმებით სოკარისგან. დღეს რა რიცხვია? დღეს არის 1 აპრილი. შეხა მამენ თქვენთვის 1 აპრილი აღარ არის უკვე, მაგრამ მონტაჟ დრო ჭირდება მეგობრებო. ხო, 1000 საქმე, მაგრამ ჩვენთვის ხო 1 აპრილია. და მოტყუებაც? მოტყუებაც ხო ძალიან ადვილია. ძალიან ადვილია. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ უსაყვარლეს სოკარის მომხმარებლებს პატარაზე რო წავეთამაშოთ. რამდენი ის? ევრორეგულარი რო გადასულია მოდიდან. ახალი რაღაცა რო შემოგთავაზოთ. რეგულარი ხო გინდა? ხო. შემოგთავაზებ პრემიუმს ესეც. ძალიან მაგარი ბენზინია. დაფრინავ რა. არა, გასაგებია, მაგრამ მერე ფასი არა, ხომ არ გეხუმრებით, სერიოზულად გეუბნებით, ვერტიკალური განსხვავება არის უბრალოდ. ჩემს შემთხვევაში იწვევს ფრენას. მართლა გეუბნები, მართლა. გვეკაიბები. პრემიუმი. პრემიუმი. ანუ ფრენა და იუმი. მერე კაი სუფრა იციან, კაი. რა სუფრა, კაცო, სხვა რაღაცას ველაპარაკ. რა სუფრა შეჭ, რა სუფრა. მომისმინე. კაროჩე, მაგარ რაღაცას შემოგთავაზებ. ჭიათურაში აქედან ორ წუთში გადაფრინდები, ჩაფრინდები ეგ. ბიჭო, ჩამისხი 10 ლიტრა ეგ ბენზინი თქვა ხემამეცი. ფუქენი. ხიზელიო რა რა ვარ. ფუქენი, ფუქენი. რა არ შანსი არა. რა ფარული კამერა გახედე, აბა სად ხედავ? კამერას სად ხედავ, აბა? არა, არანაირი კამერა, მართლა სერიოზულად გეუბნები. ახალი გამოშვებაა სოკარის. პროსტა ეს ხო და ეს საბურავების კომპანიები პროსტა ბლოკავენ, გაიგე? და ჩუმად ტექნიკურად ჩაგისხავ რა თუ გინდა რა. არა, არა, მე პრემიუმს არ ჩავასხავ. პრემიუმი. პრემიუმს ჩაგისხავ. კაი 50 ლარიანი. აირტეკია ხო ეს? არა. კაი. აუ გარჯეთი? აუთლაიდერი? ო, ჯიგარი ხარ, ჯიგარი ხარ, ჯიგარი ხარ. პრივეტ. სოკარმა გამოუშვა ახალი ბენზინი. პრემიუმი ეგრე ქვია. ხო რა ჩაასხავ, გაზს დააწვევი, აფრინდები და ჩაფრინდები სადაც გინდა. არა, რას გეღადავებ, მართლა გეუბნები ხა რატო? აბა ეხლა გავარტო ღადაობ მოხალისე ვარ თუ რაღაცა, მართლა გეუბნები, ძალიან სერიოზული რაღაცაა. გაუხსენი რაღაცა. გაუმარჯოს, პრემიუმის შესახებ ესაუბრებოდათ, ხო? იქ რაღაცაში მაბობ მახეში არა რა რა მახეში ეხლა მახის კაცს გე არა ულას ნამუს. კაი, შენ ხო არაფერს არ შენ რას კარგავ? კაი, მოდი რა ჩავასხა და ვცადოთ რა, დავაი, მიდი, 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 ჩავ. ჩაგისხა ხო ანუ? დავაი. კი ბატონო. 10 ლარი ჩავასხათ. აბა დაქოქე. გასგან გაიკეთეთ. ესე პარაშუტი გამომართვით. წამოდი, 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 სტოპ, ეხა დადექი, ეხა მოემზადე. ოპა! მოემზადე! 3 2 წამოვიდა! აფრინდა! სტოპ, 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 სტოპ! რა მოხდა? ვერა, ვერა, ვერ გაფრინდი? ვერ გაფრინდი მიმინო? ბიჭო, რაღაც მომენტში ადიოდა, მაგრამ აი ბოლომდე ვერ აწია რა. რა, რა. აი იმენა გეტყობოდა თვალებში რომ გჯეროდა. მომინდომა 10 ლარად ფრენა. მართალია იმედები გაგიცხრუეთ, მაგრამ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ თქვენ მართლა გაგაფრინოთ ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში. გაიხედე? ორკაციანი საგზური ევროპაში! გილოცავ, ორი საგზური ევროპაში. სერიოზული? რა როგორ მე ჩაგეხუტე. ვიზა გაქვს? ვიზა არ გჭირდება. აი იმიტომ რომ ვიზა ლიბერალიზაცია, ვიზა ლიბერალიზაცია, ვიზა ლიბერალიზაცია, ვიზა ლიბერალიზაცია. არც ერთ შანსი არ გაქვთ.